მოგესალმებით, ეთერშია კვირის აქცენტი. ვაგრძელებთ წინა საჭირო პარტიების და მათი პროგრამების გაცნობას. ჩვენი მომდევნო ეპიზოდის სტუმარი გახლავთ პარტია გახარია საქართველოსთვის საპარლამენტო სიის წევრი სოფიო ხორგვალი. მოგესალმებით სოფიო, მადლობა რომ ვსტუმრობთ. მოგესალმებით, მივასალმებით თქვენს მაყურებელს და მსმენელს და დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. Მადლობა. პირველ რიგში სოფიო, გეკითხეთ რომ ყველა პარტიასთან მოგვს ერთი და იგივე კითხვა. Da, პირველი კითხვა იქნება, შეაფასოთ განვლილი 4 წელი, რა მნიშვნელოვანი მოვლენები, გადაწყვეტილებები გახსენდებათ, რასაც ჰქონდა, ასე ვთქვათ, გავლენა ქვეყნის ბედზე, მომავალზე, განვითარებაზე, შეაფასოთ მოკლედეს განვლილი 4 წელი. Ძალიან სამწუხაროა არის ის, რომ რასაც ახლა ბოლოს უყურებ და რაც უკვე პრაქტიკულად შედეგი არის, რომ ხელისუფლებამ პრაქტიკულად ჩაგვიკეტა დღევანდელი მოცემულობით და მე იმედი მაქვს რომ ეს არის დროებით ის ფანჯარა რომელიც გაიხსნა ჩვენთვის ჩვენს პარტნიორებთან იქ სადაც ჩვენ გვინდა დაბრუნება და ეს არის ჩვენი ადგილი ევროპასთან ინტეგრაციის და ასეთი დაახლოების ფანჯარა ჩაგვიკეტა მე იმედი მაქვს რომ დარწმუნებული ვარ რომ ეს არის დროებით ეს არის შედეგი იმ მავნებლობის, რასაც უყურებით ამ წლების განმავლობაში და დაგვირთხათ ეს კანონები, რომლებიც მიიღეს, არ ვიცი, თუნდაც იმაზე, რომ ეხლა პრაქტიკულად აგენტებად გვაცხადებენ ყველას, ვინც განსხვავებულად ფიქრობთ და მათ არ ვეთანხმებით, თუ ის ოფშორების შესახებ კანონი ძალიან საინტერესო იყო, ამიტომ პრაქტიკულად შავი ფულის ხრელი. თუნდაც ჩაიკარგა, ხო? შეგვიძლია თემის საკითხი. ხო, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანები ყოველდღიურ ცხოვრებაზე ან ძალიან ბევრ ადამიანზე ასე პირდაპირ შენ ვერ გრძნობ ამას, თუმცა საერთო სურათში ეს ძალიან მძიმე რამ არის სახელმწიფოს. აი მარტო ბაში რომ გავნომარტოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. ეს ხო, ანუ ამ რეალურად ეს აძლევს საშუალებას ფული რომელიც სადღაც გონდა ჩენახული ადამიანებს ისე შემოვიდეს ჩვენთან და ისე შემოვიდეს ის დიდი და უკონტროლო შავი ფული ძირითადად ჩვენს ქვეყანაში რომ პრაქტიკულად ჩვენი ქვეყნის ასე ვთქვათ ფინანსური და ეკონომიკური სტაბილურობა შეიძლება სერიოზულად შეარყიოს, იმიტომ რომ სახელმწიფო ძალიან მნიშვნელოვანია. რეპუტაცია, ხო, და მაგ სწორედ მაგას იქმნება სწორედ პირველ რიგში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის რეპუტაცია, ეს ერთი. ეს არის აი ერთ-ერთი უნიშნულოვანესი, იმიტომ რომ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ამ არჩევნებზე სწორ გადაწყვეტილებას მივიღებთ და მალე დაიწყება ეს პროცესი, რაღაც ამ რაღაც სიბნელიდან გამოსვლის პროცესი და ეს ვერ მოასწრებს ლარზე ისე ასახვას, როგორც საფრთხის წინაშე შეხვდგევართ. ჩვენ მართლა ძალიან სერიოზული საფრთხის წინაშე შევდგევართ. გულისხმობ აი სწორედ ამ კეთილდღეობაზე როცა არის ლაპარაკი და ლარის სტაბილურობაზე როცა არის ლაპარაკი. ჯერჯერობით აი იმიტომ რომ არსებობს რაღაცა მოლოდინი რომ კარგი ცვლილებები იქნება, რომ ეს შეჩერდება, ამიტომ ვერ როგორც ხეთ ლარზე ისეთი გავლენა არ აქვს, თან ვიცით რამდენ რეზერვებიდან ხარჯავენ ფულს, რომ ლარის სტაბილურობა დაიკავონ. ეს არის აი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, უბრალოდ ეს ყველას ჯიბეს დაეტყობა, ისედაც გვაქვს ინფლაცია, ნუ ვაჩვენებთ რომ დიდი ინფლაცია არ არის და მაგრამ რო გავითვალისწინოთ რამ ხელა ამას ამბობენ ციფრები თორე აბა გავიდეთ და ნახოთ და შევაფასოთ როგორ ხო თქვა ეროვნულ ბანკს რამდენ ხანს შეუძლია მაქსიმუმ ასეთი ძიმე ხო გადაწყვეტილებების მიღებით შეინარჩუნოს ეს კურსი რა შეუძლებელი არის ეს ამ კურსის შენარჩუნება დიდი ხნის განმავლობაში იმ პირობებში რა პირობებშიც ქვეყანა პრაქტიკულად მოქცეულია იმიტომ რომ ჩვენ იზოლაციის კი მივდივართ და იზოლაცია ნიშნავს ჩვენი ქვეყნის იზოლაცია ნიშნავს პირველ რიგში სწორედ აი ჩვენს ჩვენი ფინანსური ისედაც ფიფე სტაბილურობის, მაგრამ მაინც რაც გვაქვს ამ სტაბილურობის დანგრევას პრაქტიკულად და აი რაღაცა შედარებით რაც ესე არის მიუხედავად იმისა რომ ბევრი უსამართლობა არის, მაინც შედარებით სტაბილური ფინანსური ინსტიტუტები გვაქვს და ეს არის აი სერიოზული საფრთხე. ამას უბრალოდ ამაზე რატომ არ ფიქრობთ? რატომ არ ფიქრობენ თავად ის ხალხი, ვინც ხელისუფლებაში და გადაწყვეტილებას იღებს, ან რა გონიათ რომ ესეც ასე გაივლის? აი დღეს მოვისმინე კიდე ახალი განცხადება, რომ
ai არჩევნების მერე მაინც დავლაგდებით და მაინც ჩვენ დაგველაპარაკებიან ეს ახალი მითი შემოაგდო ქართულმა ოცნებამ. კიდევ მეორე ძალიან უცნაური რაღაცა აქვთ ეს, რომ აი ახლა ყველაფერს ვერ ვიტყვით და რაღაცა ლაპარაკები რო იყო და ახლა ჩვენ ყველაფერს არ ვლაპარაკობთ, რაღაცა იმას რო ქმნიან რაღაც ილუზიას, რომ თითქოს რაღაც ისეთი იციან, რაღაც ისეთი აქვთ სათქმელი და უბრალოდ არ ვლაპარაკობენ. აი ეს არ საბავშვო ბაღიც არ ქვია ამას, უბრალოდ ეს არის იმის მაჩვენებელი, რომ ამ ადამიანებმა არ იციან არც სახელმწიფო არესმით, არც თანამედროვე სახელმწიფო არესმით, არც ზოგადად დემოკრატიული სისტემების ჯერად და ისე როგორ უნდა აეშენებინათ ამ თავისუფალი სასამართლო ამ ადამიანებს ან დემოკრატიული სახელმწიფო, როცა თავად არ ჯერათ ასეთის არსებობის. უბრალოდ არ ჯერათ. რომ შეიძლება არსებობდეს სახელმწიფო და იმ სახელმწიფოში სასამართლო იყოს თავისუფალი. სასამართლო კი არა, არბიტრაჟი, რომელიც კიდევ უფრო თავისუფალი, იმის თავისუფლების არ ჯერათ, ხო? აი რო იგონებენ რაღაცებს. და აი რაღაცა ამ არ ვიცი ეს ძველ საბჭო თა დროს იყო ესეთი რაღაცა მითები და იმ მითებით რაღაც რომელსაც იმის რაღაცა ხელი რაღაცა ესეთი რაღაც ისეთი სასაცილო მითები აი ამ მითებით უნდათ რაღაცა დღევანდელ ვითარებაში 21 საუკუნეში როცა ეს ინფორმაცია შეგვიძლია სხვადასხვა წყაროები და მიიღო აი ამ დროსაც უნდათ ამ მეთოდებით მართვა და ეს არ გამოვა. თუმცა ეხლა არის არჩევნები. ხო და სწორედ ამ არჩევნების ივედი მაქვს. ხო, არაერთი ასე ვთქვათ ოპოზიციური პარტია და გაერთიანება არის, რომელიც ვთქვათ ამ მომავალს თავაზობს პროდესალურ კურს ევროინტეგრაციის პროცესის დე ფაქტო შეჩერებას განახლებას და მოკლედ საქართველოს მიყვანას იმ დიდ მიზნამდე, რასაც ხო 30 წელზე მეტი აწყობთ, ხო? კი. რას თავაზობთ თქვენ თქვენ სამორჩეველს? არის როგორც ვამბობთ, თქვენი პარტიას ასევე თავაზობს იგივეს ამჯერად. რა განსხვავს თქვენ პარტიას სხვა პარტიებისგან და რა არის თქვათ ის თქვენი ნიშა, რის გამოც თქვენ უნდა დაგეჭირო მხარი ამორჩეველებმა და არა სხვა პარტიებს? პირველი რაც გეთახმებით აბსოლუტურად, უბრალოდ მე ვიტყვი ესეთ რამეს, რომ პროდასალური და პროევროპული თუ რაღაცა ესეთი კი არა, მე ვიტყვი პროქართული, იმიტომ რომ ქართული და საქართველოს ხალხის ინტერესებშია ევროპული სახელმწიფო კონდეს აქ. ჩვენ ყველაზე პროქართულები ვართ, ყველაზე მეტად ეროვნულები ვართ, იმიტომ რომ ეროვნული ინტერესია ამ ქვეყანაში ჩვენ კონდეს ევროპული სახელმწიფო. ჯერ ერთი იმიტომ, რომ ჩვენ ევროპული კეთილდღეობა, ევროპული სამართლიანობა, ევროპული თანასწორობა გვინდა ჩვენი მოქალაქეებისთვის. სკოლა, ჯანდაცვა, სასამართლო, ინფრასტრუქტურა, გზა, წყალი, ყველაფერი გვინდა ევროპული სტანდარტის. ეს გვინდა, ეს არის მთავარი მიზანი. ასევე რა თქმა უნდა, ჩვენი ეროვნული ინტერესი არის ამ ევროპული ინტეგრაცია, იმიტომ რომ მხოლოდ ასეთ შემდროს შევძლებ ჩვენი საქართველოს, ჩვენი სამშობლოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, დეოკუპაციას, მხოლოდ ასე შევძლებ, თუ ჩვენ გავხდებით ევროპული ოჯახის ნაწილი და ჩვენი უსაფრთხოება იქნება მეტად მტკიცე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სახელმწიფოს უსაფრთხოებისთვის, რომ აი ამ რთულ რეგიონში არ ვიყოთ მარტო და ვიყოთ ძლიერები და ყავდეს ძლიერი მოკავშირეები და ყავდეს ძლიერი ზურგი. ამიტომ ევროპული არჩევანი არის ქართული არჩევანი, ევროპული არჩევანი არის საქართველოს ხალხის არჩევანი. რაღაც დასავლური არჩევანი კი, პროდასავლურები კი არა, ჩვენ ვართ პრო ქართველები. ჩვენ გვინდა ძლიერი, განვითარებული, მდიდარი სამართლიანი სახელმწიფო ჩვენი სამშობლოსთვის, ჩვენი საქართველოსთვის. ხა გეტყვით, რის გასგრით განსხვავდებით? პრინციპში არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მომწონს მე ჩემს პარტიაში, არის ის, რომ ჩვენ ვართ ყველაზე მეტად სოციალურად ორიენტირებული პარტია და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის თანასწორობის დამკვიდრება ქვეყანაში და თანასწორობას გულისხმობთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში სოციალურ თანასწორობას, იმიტომ რომ ხართ აი ძალიან რთულია შენთვის, როგორი ნიჭერიც არ უნდა იყო, როგორი შრომის მოყვარეც არ უნდა იყო, საკუთარი ადგილის პოვნა და დამკვიდრება და აი როგორც კი შედიხე კონკურენციაში, აუცილებლად უკან ხარ თუ შენ სადღაც სოფელში დაიბადე, ეს მახინჯი პრაქტიკა და თქო მახინჯი ნორმა, რომ თუ შენ სოფელში ცხოვრობ, აუცილებლად უნდა
გაჭირვებული იყო, არ ვიცი, ბევრ ევროპულ სოფელში ყოფილვარ, ნუ გერმანულ სოფლებზე, არ მოდი ჩეხეთის სოფლებზე, არ თქვენ ხართ ალბათ ნაყოფ პოლონეთის, ვაიც რომელიმე ხო არ არის გერმანია, ხო? აი პოლონეთი აიყოთ, პოლონეთის რომელიმე სოფელში რომ მიხვიდეთ და იქ ვიღაც ამრწყოთ, ახან შენ სოფელში ხარ, გზა არ უნდა კონდეს, გაზი არ უნდა კონდეს და არ ვიცი, რითაც გინდა მით გაწფი და რომ წყალი შეიძლება გაიყინოს და არ კონდეს. Ეს ნორმად რომ ითვლება, ეს ასეთი უთანასწორობა არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრობლემა ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ თუ ეს არ გამოვა სწორედ, შეუძლებელი ამ ქვეყანაში რაღაცა ტიპის უსაფრთხოების გარანტია. აი ხშირად ლაპარაკობენ მშვიდობა გინდათ, რა თქმა უნდა, მშვიდობა მინდა და მშვიდობა ჩემთვის პირველ რიგში ნიშნავს უსაფრთხოებას. Და უსაფრთხოება ამას გულისხმობს, ჩემს ეკონომიკურ უსაფრთხოებას. Აუცილებლად ჩემ რას ვჭამ, რას ვამ, ხვალინდელი დღე როგორი იქნება. ადამიანების ხვალინდელ დღეს ვერ გეგმავენ, იმიტომ რომ არიციან, აი დღეს თუ 100 ლარი იყო, მომავალ თვეში ის 100 ლარი ეყოფა თუ არა. არაფრის გარანტია არ აქვს, მომავალი ხვალინდელი დღის უსაფრთხოების გარანტია არ აქვს. ჩვენ სწორედ ჩვენი პარტია სწორედ აი ძალიან ბევრი რამ გვაქვს პროგრამაში, რომლის განხორციელებაც გვინდა. დაწყებული არ ვიცი მინიმალური ხელფასით, რომელიც უნდა იყოს და ახლა რომ ამბობენ მუშახელს ვერ პოულობო 300 ლარად რომ გინდა მუშახელი იპოვო. 20 ლარია გათვალისწინებით. რა როგორ მინიმუმ მინიმალური იყოს საათი. ამჟამად 20 ლარი ხო ხო რაღაცა და ჩვენ იყოს საათში უნდა იყოს 5 ლარი, ნუ ეს დაახლოებით 950 ლარი გამოდის თვეში. იმ ნორმების მიხედვით აუცილებელია ეს და აი რომ მეუბნებენ ამით რაღაცა ბიზნეს ხელს შეუშლი ბიზნესის განვითარებას, მაგრამ განვითარებული ბიზნესიც იმიტომ მინდა რომ ადამიანები ამ ქვეყანაში თავს გრძნობდნენ უსაფრთხოდ დაცულად და ღირსება მათი არ იყოს შელახული. Ну реально ღირსეული ანაზღაურების მოთხოვნა. Რა თქმა უნდა. ანუ ადამიანები ღირსეული პირობები არ შეეწირას ბიზნესის ყველა. Რა თქმა უნდა და რა მე რომ 300 ლარად დამლაგებელი ვერ ვიპოვებ. თქვენ თუ მონა გინდათ თუ მაშინ მითხარით რომ მონა, იმიტომ რომ პრაქტიკ კულად მონობა არის 300 ლარიან ხელფასზე როგორ უნდა მოსთხოვა ადამიანს ცხოვრება, ხო? ან ეს აბსოლუტურად წარმოუდგენელი რამეა და ახლა იმ 300 ლარიან ხელფასსაც რომ აყვედრიან და აშინებენ ხელისუფლების წარმომადგენლები, რომ იმ შემთხვევაში თუ სხვა პარტიას მისცემენ ხმას, ამ 300 ლარიან ხელფასსაც ეგრეთ წოდებულ სამსახურსაც დაკარგავენ. ეს ჩვენთვის ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და თავარი ერთ-ერთი მთავარი რაც გვინდა და აუცილებლად გავაკეთებთ ამას და სხვათა შორის ის რომ ამ პარტიაში ძალიან ბევრია ვისაც აქვს სახელმწიფო სამსახურებში ყოფნის გამოცდილება ეს მე არ მიმაჩნია ასე ვთქვა ჩვენს ნაკლოვანებად პირიქით ფიქრობ რომ ეს არის ღირსება იმიტომ რომ ბევრი ამბობს რომ თქვენ იქ იყავით რა გააკეთეთ და იქ რო იყვნენ ის ხალხი ძალიან კარგად იციან სად არის ხარვეზები როგორ შეიძლება ამის გამოსწორება რა შესაძლებლობები აქვს სახელმწიფოს როგორ შეიძლება ველაპარაკოთ დონორებს რომ მოვიძიოთ თანხები და აი აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ იმაში რომ ჩვენ 4 წელიწადში მთელ საქართველოში როგორც აი სისტემური პრობლემა შეიძლება დავასრულოთ გზა წყალი კანალიზაცია, რა ვიცი, საერიგაციო სისტემები, ამ ტიპის პრობლემა, ინტერნეტი, როდეს გვირდებოდნენ, რომ ინტერნეტი იქნებოდა ყველა სოფელში, აი ამ ტიპის პრობლემების მოგვარება შესაძლებელია, აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ მაგაში. მაქსიმუმ 4 წელიწადში მთელი საქართველოს მასშტაბით. ოღონდ ეს ისე, არა ისე როგორც ჩვენთანაც მაგალითად ამ რეგიონშიც რაღაც ამდენი ფულია დახარჯული და გზა წყალი გააკეთეს ან მაგალითად უტყისუბანში ვიყავი, წყალი გაიყვანეს, დაიხარჯა ფული, მილი გვაქვს ახალი გაყვანილი, მაგრამ წყალი არ მოდის. ხან მოდის, ხან არ მოდის, ხან მოდის, მაგრამ ძირთად არ მოდის. მაშინ ეს აკეთებ, აი ძველი მილი გვაქვს და იქიდან და ის ხანდახან იჭედება. წარმოთ გაიყვანეს მილი, დაიხარჯა ფული, ზარზე იმით აცნობეს სოფლის მოსახლეობას بس რა ჰა თქვენ გაქვთ წყალი, მაგრამ ეს მილი არ მუშაობს რა რეალურად არა. აი ეს ფუდი პრაქტიკას ჩამოყალიბდა რომ ყველა პროექტს აქვს საგარანტიო ვადა და ამ საგარანტიო ვადას ზედადად არ იყენებენ ხოლმე იმისთვის რომ არსებული პრობლემები ხარვეზები გამოსწორდეს, თუმცა ხო ალბათ ესეც არ არის ხო და ამიტომ აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ თან ეს ყველა პროექტი ისე უნდა განხორციელდეს რომ უახლოესი 30-40 წელი მე ამ პრობლემებზე საფიქრალი არ კონდეს რომ მე უფრო მარტივად უკვე ისეთ თემებზე ვიყოთ მეტად კონცენტრირებული რომელიც უფრო მეტ დროს მოითხოვს და უფრო ესე დეტალურ მუშაობას მოითხოვს განათლების სისტემა ჯანდაცვის სისტემა რა თქმა უნდა ყველაფერი პარალელურად უნდა დაიწყოს მაგრამ აი შედეგები ყველაზე ხილული შედეგები ამ მიმართულებით შესაძლებელია, აი 4 წელიწადში მთელ საქართველოში ეს პრობლემები შეიძლება ნამდვილად მოგვარდეს. მადლობა.
არჩევნებზე მნიშვნელოვანია არჩევნებს არ აქვს ასე ვთქვათ აზრი თუ არ გაქვს შესაბამისი სასურველი შედეგი ხო არერთი საზოგადოებრივი აზრის კვლევა ჩატარდა რომელიც ვთქვათ აჩვენებს განსხვავებულ შედეგებს რა მხარდაჭერა აქვს პარტიებს როგორ ვთქვათ თქვენი ხედვა ამ მხრივ რამდენად გაქვთ საზოგადოებრივი ხრიდან მხარდაჭერა და როგორი არის განწყობები სამცხე ჯავახეთში ესე იგი, ზოგადად ეს რომ ჩვენთან ეს რა თქმა უნდა პრობლემა არის, ზოგადად მართლა ნდობა კვლევითი ორგანიზაციების ადმინისტრაციას დაბალია, მაგრამ აი ისეთ პირობებში, როგორც ჩვენ გვაქვს პრაქტიკულად ავტოკრატიისკენ მივდივართ და რაღაც აი უბრალოდ გაფორმების შესაძლებლობას ამის არ ვაძლევთ, ამ პირობებში კვლევის ცდომილება იმაზე ბევრად მეტია, ვიდრე სტანდარტულად არის ხოლმე. იმიტომ რომ ადამიანებს საკუთარი აზრის ალბათ ყველაზე თავისუფლად საკუთარ აზრს გამოხატავენ ის ადამიანები, ვინც ხელისუფლებას უჭერს მხარს, დანარჩენი ადამიანები, ვინც ხელისუფლებას არ უჭერს მხარს, მეტნაკლებად უფრო ეს ხალხია, ვინც საკუთარი აზრის გამოთქმას ერიდება. ამიტომ მე ესე მოგიხართ მარტო აი ამ კვლევითი ორგანიზაციების იმედზე ვერ ვიქნებ და მე გეტყვი ჩემს გამოცდილებას. მე ჩემი საარჩევნო კამპანია არის, მე დავდივარ კარდაკარ და დაახლოებით რამდენი 1000-1500 ადამიანს გამოკითხავა ხოლმე. დაახლოებით ასეთივე გამოკითხვა მაქვს ჩატარებული მეც, იმიტომ რომ მეც შევდივარ ოჯახში და იმდენივე დროს ხარჯავ, რომდესაც ინტერვიუერი ხარჯავს და ველაპარაკები ყველაფერზე, გამოკითხვა, გამოვკითხო ყველაფერს, ყველაფერი მაინტერესებს. მათი შემოსავლით დაწყებული, რა ვიცი, მიზნებით და დამთავრებული პრობლემა, არ მხოლოდ პრობლემებით. და მინდა გითხრათ, რომ აი პირდაპირ გეუბნებით, რომ ხელისუფლებისადმი მოქალაქეების დამოკიდებულება არის აი ადეკვატური, ძალიან სწორად აფასებენ ხელისუფლებას, რომელიც ყავს, იმედ გაბრაზებულები არიან ამ ხელისუფლებაზე, ძალიან კარგად ხედავენ, რისი გამკეთებლები არიან და რა ხარვეზები აქვს მართველობას. ძალიან კარგად ესმით, რომ ამ ქვეყანაში ჩვენ ევროპული კეთილდღეობა გვჭირდება და იმასაც ძალიან კარგად ხედავენ, ხელისუფლება, რომელიც ამ ხალხს დაპირდა მათ მსახურებას, ძირითადად დაკავებულია იმით, რომ საკუთარი პირადი კეთილდღეობა მოიწყოს და საერთოდ არ ახსოვს ხალხი. ამიტომ განწყობები არის ასეთი. თუმცა მქონდა ასევე შემთხვევები, როდესაც ადამიანები მეუბნებოდნენ, როცა ჩვენ გვირეკავენ ქართული ოცნების წარმომადგენლები ან რაღაც გვეკითხებიან, ვის აზრებთ ხმას, ჩვენ რამდენიმე მქონდა რამდენიმე ესეთი შემთხვევა, ჩვენ მეუბნებით, რომ ქართულ ოცნებას ვაზრებთ ხმას. ეს არის აი როგორ ითხრათ იმის მაჩვენებელი, რამდენად აშინებს ხელისუფლება, რამდენად ხელისუფლება, რომელიც შენი მსახური უნდა იყოს, პრაქტიკულად არის მოძალადე საკუთარ მოქალაქეებს. იმიტომ როდესაც მე აი ამ მოქალაქე შეშინებულია და საკუთარი აზრის გამოხატვა ეშინია, ეს მოქალაქის ბრალი არ არის, ეს არის ხელისუფლების ბრალი მხოლოდ. მე იმედი მაქვს, რომ გაოცებულს დატოვებენ ქართულ ოცნებას ამომრჩევლები და მოქალაქეები. შეურაც მყოფელია დამოკიდებულება ხელისუფლების საკუთარი მოქალაქეებისადმი და ეს არის აი როდესაც აყვედრიან, რომ აი ბომბები რო არცვია შენს თავს რო არცვია ბომბები, ამას რო დააყვედრი მოქალაქეს, აი ეს დამოკიდებულება, რომ აი მე თუ ისე არ გექცევი შენ, როგორც მაინც და მაინც ნაცები გექცეოდნენ ამ დროს, რა ვიცი, ანუ გეომეტრიული სიწრაფით მსგავსებიან იმ რეჟიმს, რომლის დამარცხებითაც თავი მოქონდა თაკამდე. მე მგონი კი არა, დარწმუნებული ვარ, რომ შედეგები იქნება ისეთი, როგორც ჭირდება საქართველოს ხალხს და საქართველოს მომავალს. მადლობა. ქართულ ქარტიაზე კითხავთ, რომელიც განსაზღვრავს კონკრეტულ, ასე ვთქვათ, ნაბიჯებს, რომელიც უნდა გადაიდგას იმისთვის, რომ მიღწეული იყოს მისი მთავარი ამოცანა. რა არის თქვენთვის ქარტიასთან და ქარტის გარეშეც, ასე ვთქვათ, გეგმა მინიმუმი, რომელიც გინდათ, რომ შეასრულოთ მომავალი ერთი წლის განმავლობაში? მომავალი ერთი წლის განმავლობაში, აი ქარტიაში პირველი 9 პუნქტი რაც არის, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი იმ ქარტიაში. მიზანი რაც არის რეალურად, ეს არის ის რეფორმები, რომლებიც დაგვახლოვებს იმ ჩვენს დიდ მიზანს, როცა ჩვენ რომ გვინდა ევროპული სახელმწიფო ქონდეს ჩვენ ქვეყანაში. და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არის გასაკეთებელი, იმიტომ რომ ის რაც ახლა გაჩერებულია, პრაქტიკულად გაჩერდა და დაიხურა ჩვენთვის კარებ და შეჩერებულია, ეს ყველაფერი უნდა განახლდეს.
sunt minimum unde dau brunde tixa de suicavit, da, cred că mă unde și să zlebeli amertițele să manțelze, ce în isevim trioși, da, vi caut ce în cutunile adgili, da, în Moldova asta nertat, da, mă vine gândit că am atât de ideea, dar lian mumțon să-i să scădem, ce în regiuni și aia, mi-ar tu lebi trom, ce în somhet, ce în somhet, romelit, ai să ți, ai să te cam o cotă de Europul, cursul, ai văzut, mi-a lian din timp, mi-a cru ce în inițiativa, i-a creba, roi, strigă, i-a creba, i-a creba, i-a creba, quarteti, da, somhetit, ce în tanertat, mai ales am avut ceva de ce în colani, ai uprom, da, lian din șolovani, ce în tanakam, i-a cau ca să ieși, ori, să hemți, povi, o te Europul, i-a cotă, prințiv și turcate și întroși, să vă mulțumesc. Arceovania, magram mai. Ok, mă rog, cum am udat, magram, es, vicit, hala, tot ce urcui, hala, magram, es, ravat, mai, talian, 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 șolovania, ce în twist, ravat, amir, caucasie, și tu, ce în ori, sahem, tipo, da, imedi, macro, ori, ori, sahem, tipo, vikrem, teseti, hirebule, bismatare, bli, cațile, bit, metatul, sa, tot, voi, sa, urc, ce în regiun, și. Da, aisari, aisari, n-am dulat, rom, ce în șe, guzelia, va, ce în notis progresi. Tavari, arisis, da, sore da amit omec cu agus eseti gargi molodini rom cuen Europele mă ziti rom cuen șeguizlia im tura cuen gavaketet da am tălebis gamalu bășu vigavit marta liderebi da cuen șegulia aratu im nișnul stau vrundet roța liderebi vigavit aramet od kamc evebi da inițiatorebi da cuen mezobeli casetan gavigod putrăgat să heli ce avci tot ez avidet amit om es aris is risi gacatebac Martla și Sadzlebelia, ai sudi canone, bisu cangați, ai uit, da, ga ucme, bite, ucme, se ti sunt hetaluri, da, scurpulozuri, sa mușa, uali, sroi, canone, bica, vas, toro, da, su, ce în asociere, bit, valde bule, bibiro, ca care bule, da, cere bule, ca ala gala, grațați, obdat, ima să rom iriem de nesechier, are metro de mihue, da, rom, gamciul, aloba, metatios, angarișul, alde bule, ba, sa hemți posibil, ugeți, spun, harjoar, prometat, gamciul, alicos, da, bevri, se tiream, rom, ce ce s-a zis, acolo zem tauri problema, e angarișul de buleba, da, halhisad mi angarișul de buleba, sa hemți poși, italian nișrolovania, dar at kmaunda, ștoie pșoris balansi, e umnișrolovane si arom, e schode schoștoie pșoris balansi, os iseti, arom, mugebuli, dar ce s mukalake, sa cartolos mukalake. Mereț momțos, dar asta-ți velu dobi, bolos da bolos, aruiți, ce-am tu istalian zuirpasi documentia, Constituția, deci în Constituție tu art sa Parlamento Respublica, modul de a-ți găsi rățul de bani, taru ipșelut, de iure, de iure, ce în art sa Parlamento Respublica, da, mi-ți alian didi, mi-ți măcustru, mai alev, n-a haut, realurat, ცხოვრება și rasnișnul sa Parlamentul Republican, odisat politica, gachete, va parlament, ci politic, iscam să zrulic, va parlamenti, parlamenti ca controleps, politica scam să zrulic, to mere ca controleps, acum s-a rulat pe care le suplebes. Am dat o misă, ai tertiu versiilor, tehnicuri, tauroba, esmi tehnicuri, tauroba, modit amazet, scubit, un vit cu ea, tehnicuri, tauroba, realurat. Aris crizisebis, politicuri crizisebis, crizisebis rost gamosavale. Tehnicuri, mtaurobes, normaluri, movlina, aris, mtaurobes, gamitare, bucărnepsi, tehnicuri, mtaurobes, aceroebe, piardgeba. Tu tehnicuri, mtaurobes, upro, autocratie, psi, ahome, magram, ce ne, havina, itan, gardama, valem, sastra, potrava, cebe, gasa, ketebeli, da, coaliciuri, heli supleva. Apoi, mesagerul ar uicit, mesagerul șeve guvot, am văzut, mare, tu visa lotes, tehnicuri cam tauroba și lebe, ostroie biti cam usamor, nu se ce în caos profesionale, bi, apartiuli. Ara partiul profesional, ta kira ve puli, ma ta concretul i dau aleba, romel, da, este dau aleba, practic, o tisra punctie, om să scolăm moața raheli, da, parlament, ce ți se scalhe, mi-ți am astho, sam tehnicul tau, bas, x hahele, bsta guare, bsta rac, nu știu, aicul lebian, arus lebian, cebian, am esa, talian, nu știu, lebian. Să tocat prezident, mimart, rulin de bar, am tocat mismia, șerceuli, tehnicul im tau, bă, da, mi-ai robis candidate, ikneba, sau de 10 roguri
მოლოდინიც არსებობს თქვათ პოლიტიკური სპექტრის და საზოგადოების მხრიდან. თუ არ იქნება შეიძლება. ნახეთ, ტექნიკური მთავრობა იმიტომ არის საინტერესო და აპარტიული, არაპარტიული ადამიანები, რომ იქ თუ ვიღაცა შეხედე რომ არ მუშაობს, შენ შეგიძლია შეცვალო, მოითხოვო უნდა შეცვალო, ანუ რაღაც უკეთ სხვა კანდიდატ, სხვა ვერსია ნახო, რომელიც უფრო შესაბამისი იქნება იმ დავალების, რასაც მისცემ და არც ერთი პარტია პანიკაში არ ჩავარდება და არც განაწყენდება და ეგ რაღაცა ამბავს არ მოაწყობს და მაგითაც არ აყიავებს. თუ მისი დრო ნახეთ როგორ არის, ნახეთ, ახლა გეტყვით რას, ну, აბა რა უნდა გავაკეთო, სხვა გზა არ არის. ჩვენ მოგწონს ერთმანეთ თუ არ მოგწონს, საერთო სამშობლობა გვაქვს, საერთო მომავალი გვაქვს. ამიტომ ეს უნდა ვისწავლოთ. იული რა თქმა უნდა არ არის. იული არის უსაქმურობა. როცა არაფერს არ აკეთებ, მაშინ არ შეცდომას უშვებ და ეს ყველაზე იული მდგომარეობაა, მაგრამ თუ ვიღებთ პასუხისგებლობას, რომ გვინდა ჩვენი ქვეყანა უკეთესი გახდეს, უნდა ძალიან ბევრი ვიშრომოთ. და ნახეთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ რაც შეეხება დობაზე, რომ მე პატვისემ პრეზიდენტის ინსტიტუტს, ხატია ქალბატონ სალომეს, როგორ პიროვნულადაც, რაც შეეხება სრული ნდობა, იცით როგორ ამბობ, შეიძლება საკუთარ თავს არ ვენდობი სრულად და ყოველ ჯერზე საკუთარ თავს უწყობ გამოცდებს. ამიტომ და ეს ზოგადად არ არის კარგი რამ. ეს ერთ პიროვნებაზე რამის ჩამოკიდება, მithumetes ქვეყნის მომავლის ჩამოკიდება, ვერც სალომეზე ჩამო სალომეზე ურაბშულზე ჩამოკიდებ და მithumetes არც რა ვიცი ბიძინა ივანიშულზე გადის რაღაცა საქართველოს გადარჩენა და არც მიხეილ სააკაშვილზე. ეს ასე არ არის. კი, პიროვნებების როლი ისტორიაში არავის გაუქმებია, მაგრამ ჩვენ სწორედ იქეთკენ მივდივართ, რომ ჩვენ გვინდა სისტემურად მყარი, სისტემურად გამ ესე ვთქვათ, მტკიცე სახელმწიფო და ამისთვის ეს ამ დროებითი, აი შეიძლება ერთი წლის ვადის განმავლობაში ტექნიკური მთავრობა იყოს გამოსავალი, თუმცა მერე ეს ხადია შეიძლება შეიცვალოს. შეიძლება არც დაგჭირდეს ტექნიკური მთავრობა და შეიძლება სხვა გზით მოხდეს ესეთი რომ მთავრობის ფორმირება, რომელიც ამ დავალებებს შეასრულებს. თავი არის ეს ტექნიკური აღმასრულებელი ხელისუფლება მთავრობა, ეს არის საშუალება, რომლის მეშვეობითაც ის პოლიტიკა უნდა ახსრულდეს, რომელსაც პარლამენტი განსაზღვრავს და მერე გაკონტროლდეს პარლამენტის მიერ. აი ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს საპარლამენტო რესპუბლიკა კონსტიტუციით დე იურე დე ფაქტოს გვექნება და ჩვენ აი ამისი თანამონაწილეები და შემოქმედები ვიქნებით. თუმცა ეს დიდი მიზნების მიღწევა შეუძლებელია თანამშრომლობის გარეშე. რა თქმა უნდა, სხვა გვარ თამა თქვენი პარტიის მიმართ კრიტიკას იმ ალბათ ლოგიკური მიზეზთა გამო, რომ თქვათ პარტიის ხელმძღვანელი გიორგი გახარია იყო არც ისე დიდი ხნის წინ ქართული ეროვნების გუნდის წევრი და მათ შორის პრემიერ-მინისტრი. ხშირად არ ხდება ხოლმე სპეკულირების საგანი, თქვათ ვისთან მოახდინეს თანამშრომლობას გახარია საქართველოსთან და ვისთან არა. სად გადის ეს ზღვარი, ციტრის ზღვარი თუ გადის? დიახ, რა თქმა უნდა. კი. გამოდი და ქონდეს მოსახლეობა. და ჩვენ და ხშირად ხო ესე იგი, ნაცები გვობნებენ, ქოცები ხართო, ქოცები გვობნებენ, ნაცები ხართო და რაღაც ასე რომ იძახიან მეთქი, ესე იგი ძალიან სწორად გილას ვართ მეთქი რახან. არც ოცნებას მოწონართ, არც ნაცებს, ესე იგი ძალიან სწორად მივდივართ მეთქი. ჩემ თავს ესე ვეუბნები, ესე ხა ხუმრობით. ჩვენ გაცხადებული გვაქვს ეს, რომ პოლიტიკურ კოალიციას, რასაც ნიშნავს, პირდაპირ პოლიტიკურ კოალიციას, არც ოცნებას, ეს არის წითელი ხაზი, არც ოცნებას და არც ნაციონალურ მოძრაობას არ შეუკრავთ. ეს არის პარტიის, ასე ვთქვათ, წითელი ხაზით ლურჯით, რა ვიცი, ესეთი გაცხადებული. თუმცა თანამშრომლობას, პარტნიორობა და თანამშრომლობა არ ნიშნავს პოლიტიკურ კოალიციას, სხვა რამეს ნიშნავს, მაგრამ თანამშრომლობა ისეთ საკითხებზე, მომპირკით, ისეთ საკითხებზე, სადაც როგორ ვთქვა, არის პარტიული საკითხები, ხო? დავშოთ, შეიძლება ჩემი პოზიცია რაღაც სოციალურ, ხო, ჩვენ მეტად სოციალურად ორიენტებული პროგრამა გვაქვს. შეიძლება იქეთ და უფრო მემარცხენე მხარე ვართ, ხო? იქ არის მემარჯვენე პარტიები, რომლებიც შეიძლება არ მათი ჩვენც აბსოლუტურად მიუღებელი იყოს მათი პოზიცია. რაღაცა ეკონსუმ, რაღაცა სოციალური სისტემა როგორ უნდა იყოს გამართული, ხო? წინასაარჩევნოდ რას ამბობენ ერთია, მაგრამ თავიანთი პოზიციით მემარჯვენეები არიან. შეიძლება ჩვენ ვერასოდეს ვერ შევთანხმდეთ ამაზე და არასოდეს არ გქონდეს რაღაცა თანამშრომლობა. ვერ შედგეს ჩვენი თანამშრომლობა. მაგრამ არის რაღაცა საკითხები, რომლებზეც დარწმუნებული ვარ, აუცილებელი იქნება თანამშრომლობა და თანამშრომლობა შედგება. იცით რა, ეს ქართული ოცნებაც, აი ნახეთ არჩევნების შემდეგ ეს ქართული ოცნებაც რა თქმა უნდა არ დაქრება, ხო? აი, როდესაც საქმეზე მიდგება და ევროპული არჩევანისთვის, ანუ ევროპული მომავლის რაღაც გვექნება გასაკეთებელი, ისინიც მისცემ ეხმას, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეხლა დანაშაულებით არიან ერთმანეთს გადაბმული.
მაგრამ ეს თვითონაც გათავისუფლდებიან, ეს ლომას მოლოდები, როდის გაიაზრებენ, რომ მათი ხსნაც არის არჩევნებში მათი დამარცხება. Ai არჩევნების გზით მათი მათვის აბსოლუტური ძალაუფლების დათმობა არის მათვისვე გამოსავალი. Ველოდები ამას როდის გაიაზრებენ და არჩევნების მერე მაინც ამ ფაქტის წინაშე რო დადგებიან, იმედი მაქვს გაიაზრებენ და რა ვიცი, ალბათ იქაც მოიძებნებიან ადამიანები, ვინც რაღაც ნამდვილად იმ რაღაცა გადაწყვეტილებებს, რომელიც ზეპარტიულია, მხარს დაუჭერენ. არ ვიცი, ეს ვერტიკალი, რომელიც მხოლოდ ძალაუფლებას უჭირავს, ჩამოიშლება. Რომ თქვათ, ქართული ოცნებას ყავს თავისი ჩრდილოვანი მართალი. გულისხმობს, რა თქმა უნდა, ბიზნეს ივანიშვილს. Როგორ წარმოგიდგენიათ, თქვათ, ბიზნეს ივანიშვილის პარტია რამდენად იქნება თავისუფალი იმ გავლენებისგან, რომელიც დღემდე, თქვათ, საზოგადოება საუბრობს, რომ არის მოქცეული ამ გავლენების და ინტერესების ქვეშ. ჩრდილოვანი ყველა, მე გვი პირველი ნომერია. პირველი ნომერია. არ ვიცი, სიმართლე ხო ძლა წარმოვიდგენია პარლამენტში, ალბათ არ ვიცი მოინდომებს თუ არა პარლამენტში ყოფნას თუ არა. უბრალოდ მე ლაპარაკობ მოცემულსა ფაქტის წინაშე დადგებიან, როდესაც შენი ქვეყნის მოქალაქეები აღარ განდობენ უკვე შენ აბსოლუტურ უმრავლესობას და ეს არის ძალა, რომელიც აი ეს ვერტიკალზე არის და სხვანაირად მართვა ვერ წარმოუდგენია თუ ყველაფერი მათ ხელში არ არის. კი, ეს იქ აუცილებლად იქნება რღვევა. Da, ეს იგრძნობა ახლაც რაღაცა ძალიან აი ხალხი როგორც განწყობებს როცა უყურებ ძალიან ბევრი მათგანი ესე პირად საუბარში რაღაც მოხელეებისაც ხვდები აქვთ ესეთი რომ კი რაღაც ისრებ არ ვიცი დავრჩებით ჩვენ თუ არა ვიქრებით თუ არა ჩვენ ხო და ამაზეც მინდა თქვა უცილებლად რომ აშინებენ ხალხს ვინც ახლა აიპებში მუშაობენ არ ვიცი რაღაც დასუფთავების სამსახურის თანამშრომელს აშინებენ და უბნებიან ხელისუფლება თუ შეიძლება შენ სამსახურს დაკარგავ აი ეს არის ჩემი მომდენო კითხვაც ხო მაგავითხარით ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები გველოდება კიდევ ერთ წელში თუმცა შემთხვევაში ქვეყნის მასშტაბით ალბათ თითქმის აბსოლუტური უმრავლესობა ადგილობრივი თვითმმართველობებისა დაკომპლექტებულია ქართული ოცნების მერებით და საკრებულოების თითქმის ხო უმრავლესობა აქვს ქართული ოცნების. როგორ ხედავთ მათთან თანამშრომლობას? მე მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ბუქში შემთხვევაში შეიძლება გაუჩნდეს მომავალი ხელისუფლების შიში, ხო? ამ ადგილობრივი თვითმმართველობის, რომელიც იზიარებს თქვათ პარტიულ ინტერესებს ცენტრალურ ხელისუფლებას. ეს არის აი სწორედ ამას ვამბობ, რომ როგორ აშინებენ. მე მინდა ვუთხრა იმ ადამიანებს, ვინც კეთილს ინდისიერებს პროფესიონალებს, ვინც არიან საჯარო სამსახურებში და მაგალითად ისეთი მოხელები არ ქვეთ, მაგრამ ნუ ვინც არიან ასეთ რუკნო ასეთი და ვინც აკეთებენ თავის საქმეთ კეთილს ინდისიერად, ჩვენი ერთ-ერთი ჩვენი პარტიის ერთ-ერთი მთავარი დაპირება არის დეპოლიტიზება საჯარო სამსახურების. Რომ საჯარო სამსახურები იყონ თავისუფალი პოლიტიკური გავლენისგან. ამისთვის ძალიან ბევრ საკანონმდებლო ცვლილებას შევიტანთ და გავამყარებთ აი იმას, რომ საჯარო სექტორი, ხალხი, ვინც საჯარო სამსახურებშია, იყვნენ მეტად დაცულები გარე პოლიტიკური გავლენებისგან, ამას აუცილებლად ვიზამთ. და არა თუ სამსახურს დაკარგავენ, არამედ უფრო მყარად იგრძნობენ თავიანთ სამსახურებში თავს და ხელფასებიც უკეთეს იქნება და მათი კეთილდღეობაც უფრო წინწავა. აი ამის გარანტია შემიძლია მივცე. მინდა რაც შეეხება თვითმმართველობის არჩევნებს, შეარჩევნებს, ეს ჩემი საყვარელი თემა არის, იმიტომ რომ ჯერ ის რომ ჩვენ ძალიან გვინდა და ეს პარტიის და ეს საკანონმდებლო დონეზე, რომ დეცენტრალიზაცია და თვითმმართველობისთვის მეტი თავისუფლების მიცემა არის აუცილებლად გასაკეთებელი და ეს საკანონმდებლო დონეზე უნდა მოწესრიგდეს, პირდაპირ ჩაიწეროს და არ იყოს ნება დამოკიდებული ვინმე კეთილი მინისტრის ან რაღაცა ძლიერი მერის ნება სურვილზე. ეს პირდაპირ უნდა განისაზღვროს თავის ტრანსფერიდან, თავის ფინანსური მდგენელით, ქონების განკარგვით, ფინანსებით თვითმმართველობისთვის. ეს აუცილებლად გასაკეთებელი იქნება და ამას გავაკეთებთ. ხო, და რაც თვითონ რაც შეიძლება არჩევნებს, სიმართლე გითხრათ, რა ჩემი ყოფნა
ახალ ციხეში და ამ რეგიონში პირდაპირ უკავშირდება 25 წლის ადგილობრივ არჩევნებს, იმიტომ რომ მე ვამბობ, რომ ერთი თვით ადრე საპარლამენტო არჩევნებისთვის კი არ გამოვედი, მე ერთი წლით ადრე დავიწყე მუშაობა, შეხვედრები ხალხთან, იმიტომ რომ ერთწლიანი კამპანია დავიწყე ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის. ჩემი რეალურად მიზანი დღეს სამცხე-ჯავახეთის რეგიონში არის ის, რომ ვიპოვო ის ხალხი, ვისაც დავაინტერესებ საკუთარი რეგიონის მართვით და ვისაც დავაინტერესებ პოლიტიკით. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს იქნებიან ახალგაზრდები, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს იქნებიან ქალები და რაღაცა აი ამ უკეთ მოვემზადებით ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის. და ბევრი ისეთი კარგი ადამიანი, პროფესიონალი, კეთილსინდისიერი ჩაერთვება პირდაპირ აი ამ საკუთარი სოფლის, ქალაქის, მუნიციპალიტეტის მართვაში. ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს და აი აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ იმაში, რომ შემდეგ აი თვითმმართველობის არჩევნებისთვის როგორ გითხრათ, აი ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი იქნება პოლიტიკაში, პოლიტიკოსის სახით წარმოდგენილი ამ რეგიონში. მადლობა და პრინციპში ჩემ ბოლო კითხვასაც ნაწილობრივ უპასუხეთ, თუ რა იმას დაამატებთ, როგორ შეიძლება გაძლიერდეს რეგიონი უფრო მეტად. ერთი რომ დეცენტრალიზაცია მნიშვნელოვანია, ელემენტარული ინფრასტრუქტურის მოწყობა და ბიზნესის ხელშეწყობა გააძლიერებს თქვა ადგილობრივების თქვა ცხოვრების დონეს და გამაუმჯობესებს. კიდევ რა არის საჭირო, რას ფიქრობთ თქვა რაიმე კონკრეტული ხედვა, გეგმა, იდეა თუ აუცილებლად? აი აუცილებლად, როგორ გითხრათ, ეს რეგიონი, ამ რეგიონის შესაძლებლობა არის, არ ვიცი, იმაზე 10-ჯერ, 20-ჯერ უფრო მეტი, ვიდრე ახლა დღეს რასაც უყურებთ, რა შესაძლებლობებსაც ვიყენებთ. და უამრავ ეს შესაძლებლობები პრაქტიკულად, აი ესე დევსეს იდეები პრაქტიკულად მაგიდაზედებს და უბრალოდ ეს არ კეთდება. კი, სწორად აღნიშნეთ, ნუ ეს რომ გაზი საფიქრალი არ ქონდეს, რითი გათბეს კარწახში იმ რაღაცა, იმ ხოცით როგორი ზამთარი აქვს ცივი რაღაცა, ან რაღაც გორელოვკაში, ან თუ ჟდანოვკაში, ან ცხოვრები მოქალაქე იმაზე, როგორ უნდა გათბეს, აი უკვე თოვლია. ცივით ჩებიან მოქალაქე. კი, რა თქმა უნდა, და გზარო არ არის, ანუ ძალიან ახლა თქვენ ჩემზე კარგად იცით რა ვითარებაც არის ამ ინფრასტრუქტურული პროექტების მოგვარების გარდა ტურიზმის ხელშეწყობისა. აი ასევე საერთაშორისო მნიშვნელობის გზები გადის აქ, ხო, ეგ სამი საზღვარი გვაქვს და ინფრასტრუქტურა მოწესრიგებული არ არის. ასევე გვაქვს აგერ რკინიგზა, რომელიც როგორც იქნება და აღმუშავდება, იმიტომ რომ პრაქტიკულად როდიდან რომამდე ხან ველოდებით რომ რაღაცა ინფრასტრუქტურა გამართება და ამუშავდება, აგერ მოქალაქეებს ხელფას არ უხდიან იქ, ვინც და ვინც მუშაობდა მშენებლობაზე. საერთაშორისო მახსოვს ბავშვობაში ვებატარებლით დავდიოდი ხოლმე სოფელში. კი, აი ხო, და აი ესეც ძალიან სერიოზული, მაგრამ ამის გარდა, რა თქმა უნდა, ის რომ აქ აი წარმოუდგენელია, რომ აქ არ არის ერთი დიდი კარგი რძის საწარმო, სადაც აი ეს რეგიონი, რომელიც რა ვიცი, აი წარმოუდგენელია, რომ აქ აი ესეთი დიდი სერიოზული საწარმო არ იყოს, რომელიც მთელ საქართველოს თუნდაც აი ბავშთა რძის კვებით მოამარაგებს. არ ვიცი, კარტოფილი რომ მოდის ეს კარტოფილებზე, ისე რა ქვია, სახამებლის წარმოება თუ შოკოლადის ქარხანა, მინდა მე პირადად, იმიტომ რომ აქ ისეთი გემრიელი კარაქი არ ძერძის და წარმოება ყველაზე მნიშვნელოვანია და აბა კაკაოს ყველა ბელგიაში წიდულობენ, თორე ბელგიური შოკოლადიც, ბელგიური კაკაოს ხემი არ არსებობს რა. ამიტომ ან და ბევრი ნიშური რაღაც მიმართულება, რომელიც შეიძლება პატარა პატარა საწარმოები, რომელიც ასევე ტურისტთან იქნება მიბმული. აი ისე ხედავით თით როგორ აი და დაინახოთ, აი თქვენც მინდა დაგანახოთ, როგორი შეიძლება იყოს 4 წელი შემდეგ ეს რეგიონი. და ყველაზე მთავარი ასევე, რა თქმა უნდა, ის რომ ეს კვანძი არის გზები გადის მნიშვნელოვანი და ვალი გვაქვს, ხო, ან რაღაცა კარწახი, ანუ ეს რამდენი სამი საზღვარი გვაქვს რეალურად, იქ რო ინფრასტრუქტურა მოწესრიგდეს, ცხადია, ძალიან მნიშვნელოვანი არის და რაღაცა ესეთი კვანძი იყოს და გზები, გზა, რომელიც აქამდე დაგეგმილი იყო და პირდაპირ ხაშურამდე გადიყან, ძალიან საინტერესო რაღაცებს გაკეთება შეიძლება. მაგრამ მე მაქვს კიდევ ესეთი ამბიცია და ეს აუცილებლად უნდა ამას მაინც გავაკეთებ, ვიქნები პარლამენტში, არ ვიქნები და როგორც იქნება, აი რაღაც როგორც ხეთ ესე მიზანი მაქვს და ამისთვის ყველაფერს გავაკეთებ.
რომ არტო ტურიზმი და მომსახურების სფერო კი არ ვიყო ჩვენ, ამიტომ რომ აი დარწმუნებული ვარ, რომ სამცხე ჯავახეთში ყველაზე მეტად შესაძლებელია და აუცილებლად გამოვარ ჩვენ აქ, ჩვენ ვიყოთ ჰუმანიტარული მეცნიერების ცენტრი, კულტურული ცენტრი, რაღაცა, იმიტომ რომ ამ რეგიონს აქვს განსაკუთრებული სხეული. ეს არის 300-წლიანი გამოცდილება, რომელიც რთული გამოცდილება, ზოგ შემთხვევაში არ იყო მარტივი. ეს ექსპერიმენტები, რომელიც ტარდებოდა, რაღაც ისტორიულ, ისტორიულად, კულტურული, ეთნიკური, რელიგიური, პოლიტიკური, ამან განსაკუთრებული ხიბლი შესწინა ჩვენს მესხეთს, დიდებულ მესხეთს, მინდა დაუბრუნოთ დიდებულება და დარწმუნებული ვარ, რომ აქ ინტელექტუალური ცენტრი იქნება და ძალიან ბევრი ადამიანი, და ვიცი, ვინც აქედან წასულია და ბრუნდება, და არა მხოლოდ ჩვენები, მთელი აი მართლა შევიდა, აი მართლა ვხედავ როგორ გამართება აქ ესეთი კონფერენციები, სადაც კონფლიქტოლოგები ჩამოვლენ, კულტუროლოგები ჩამოვლენ, როგორ შეიძლება ეთნოგრაფები, არქეოლოგები, რამდენი მასალა არის. ძალიან საინტერესო რეგიონი გვაქვს, აი ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო რეგიონი საქართველოში და დარწმუნებული ვარ, რომ აქ მეცნიერების განვითარება, უნივერსიტეტი გვაქვს, ესეთი საგვაქვს, რა ქვია, მაინც სკოლა და ეს აი ეს მრავალფეროვნება და განსაკუთრებულობა და როგორ გითხარით, ემოციური ინტელექტის გარეშე მაინც ძალიან 21 საუკუნე ეგეთი მოდის, რომ ძალიან გჭირდება სულიერება და არა მხოლოდ მათემატიკა და ტექნიკა, ძალიან გჭირდება სულიერება და ამის გარეშე არ გამოვა ქვეყნის განვითარება, საზოგადოების განვითარება და მე პირადად ამისთვის ძალიან ბევრ ამის გავაკეთებ, რა ეს იქნება ჩემი მიზანი, რომ ეს იყოს აი ესეთი რაღაცა ინტელექტუალური რაღაცა თავშეყრის ადგილი და ესეთი დიდი თავები ჩამოდიოდნენ აქ და იკვლევდნენ აქაურობას და აქ ბევრ ამას წერდნენ, სწავლობდნენ, ნაშრომებს აკეთებდნენ და მე ეს აქ ნანახი და ასე ვთქვათ, ნასწავლი მთელს მსოფლიოში გაქონდეთ, იმიტომ რომ ის, რასაც ჩვენთან მესხეთში ჩვენ უყურებთ, არის არა მხოლოდ ის, რითაც შეიძლება საქართველო მიამაყოს, ან საქართველოს იყოს საინტერესო, აი დარწმუნებული ვარ, ჩვენ მთელ მსოფლიოს შეგვიძლია გაუზიაროთ ის, რაც ჩვენ აქ გვაქვს. მადლობა დიდი. მადლობა თქვენ. ამას როში ჩვენი გადაცემა დასასრულს მიახლოვ და ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ვეთყვი, რომ სტუმრად ყოდა პარტია გახარია საქართველოსთვის საპარლამენტო სესიის წევრი სოფია ხორგვანი, კიდევ ერთხელ მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებას. მადლობა დიდი.